არა, მას სამთავრობოში იქნებსვა კი ის კვაჭარტირაძე, რომელიც წარმოადგენს საქართველოს ტურიზმის ასოციაციას, ერთადერთი, ვინც მუშაობდა ხმაზე საქართველოს ტურიზმის ნაწილს. ამის შემდეგ მე ვთხოვ ქალბატონ კაიძეს And now it's just early 2020 and I'm standing here in front of you and taking statistics and others which take part in this new dual approach specialists. And 60 companies are already engaged in this. ეს არის IT, ეს არის ტრანსპორტი და ლოჯისტიკა, სხვადასხვა ტიპის სექტორები, სადაც ჩართულები. This has been just possible in a very solid partner opt for vocational training, and you did so also. მაგალითად, სტუმრებო განსაკუთრებით მივესალმები ახალგაზრდებს, რომელიც სულსაბაჭერი პროექტი ექსისტრის ახალი თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ამ პროექტის განხორციელებას და ამ მოსმენების შესაძლებლობა იქნება. ეს დაბადი კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდების გამოსება მომავალ წლებში. მადლობა. Das hat mir wahrscheinlich geholfen, meine Karriere weiter aufzubauen. The documentary movie that we have just seen shows very well what is so special about dual TVET in hospitality and choosing the professions that are ბევრ გამოწვევას წავაწყვდით, მაგრამ მე მიხარია თქვენი მზაობის რეგიონი გამოირჩევა ამით და მართლაც ნამდვილად ესე ვთქვათ Operate as a hotel because we have our own people who we give the skills. ეს უკვე კვალიფიციური კადრით აღჭურვილი სერვისები შეთავაზოთ. ეს გავლასაც ჩვენ გავიარეთ. თავარი ოპერატორის თანხმობის საქმე, treba იყოს ის რჩევა, ესე რომ ვთქვათ, რაც უმარტივებს ადამიანს. ეს განმავლობაში ის რაც ახლა ვიცი და პრაქტიკასაც თან გასაგებს რა თქმა უნდა დამასახვალი მაგისტრატურაზე არ იყავი დაზღვეული თავს მომავალში ამულაც
და მადლობა გადავხადო ყველა ჩართულ მხარეს. მინდა გითხრათ, რომ კერძო სექტორი საკმაოდ აქტიურად არის ჩართული პროცესების ხელშეწყობის და განვითარების საკითხებში. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო გერმანიის ტექნიკური განვითარების საზოგადოებას პროექტის მხარდაჭერისთვის და ასევე განათლების სამინისტროს პროფესიული განათლების პოპულარიზაციის და ხელშეწყობის საკითხებში, რადგანაც ტურიზმი არის ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა და ჩვენ ვალდებული ვართ სწორად მართოთ პროცესები და პროცესების სწორად მართვას აუცილებლად სჭირდება პროფესიული კადრების სიმრავლე ჩვენს ქვეყანაში. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამ ჩართულობისთვის. მინდა დავიწყო საუბარი იქიდან, რომ დღევანდელი დღე არის მაგალითი პროფესიული განათლების და ბიზნესის თანამშრომლობის, რომელიც არის საუკეთესო წარმატებული. რაც შეეხება დუალურ განათლებას, ვფიქრობ, ეს არის რეალური განათლების სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება, რომელიც განსხვავებას აძლევს უკვე ჩვეულებრივ მოდულარულ სწავლებას. დუალური სწავლების დროს სტუდენტი ეცნობა რეალურ გარემოს, იმ უნარჩვევებს და იმ უპირატესობებს, რაც დღეს არის ბიზნესში და უფრო ერგება. ის ხდება თანამშრომელი უკვე იმ კომპანიას, იმ საწარმოსი და მას უკვე უადვილდება ადაპტაცია უკვე იმ გარემოში. და დღეს უკვე ჩვენ ეს დავნერგეთ 2017 წელს და დღეს უკვე აი საუკეთესო მაგალითი გამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენ ვაჯამებთ ამას და მე ვფიქრობ პროფესიულ განათლებაში ეს გაგრძელდება და არა მარტო რამოდენიმე პროფესიაში ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ, არა მარტო ტურიზმზე, ასევე სამშენებლოზე და ყველა მემართულებით. და ეს იქნება ძალიან კარგი დაახლოება პარტნიორებთან, ბიზნესთან, იმიტომ რომ ისინი ჩართულები არიან გასაუბრებაში, შედეგებზეც, შეფასებებზეც და ეს არის საუკეთესო მაგალითი მოკლედ პროფესიულში. ზოგადად დუალური მიდგომით პროფესიული პროგრამის განხორციელება ერთ-ერთი მნიშვნელოვანია პროფესიული განათლების კომპონენტში. ამ შემთხვევაში დუალური მიდგომით პროგრამის განხორციელების დროს მოქალაქეს ეძლევა საშუალება 9 კლასს დამთავრებულს, რომ პროგრამაზე სწავლის პარალელურად დასაქმდეს და თეორიულ სწავლებასთან ერთად პრაქტიკულად რეალურ სივრცეში მიიღოს პრაქტიკული გამოცდილება. ამას საშუალება აქვს პირველივე დღიდან რეალურ გარემოში, სამუშაო პირობებში მიიღოს პრაქტიკული გამოცდილება თეორიულ სწავლებასთან ერთად. My name is Thorsten Weller, and I'm the general manager of Hilton Batumi. მე ვარ Thorsten Weller, Hilton Batumi's general manager. And the first question, you were one of the leaders actually dived in this program and from the very scratch. Why? Why do you think it is so important for the private sector to be engaged and involved practically at every step? Very important for us, and why do we need to be a main driver leader for this? It's very simple. You know, it's a growing market. Georgia is growing permanently, Batumi is growing, and we need to have young people who are inspired and passionate about what they're doing, because we need to cater our guests. And that is the best way to do this is actually the dual training. So it's a big responsibility for us to support anything we can. იქანა გამომდინარე საქართველოს არის მზარდი ტურისტული დესტინაცია და ზოგადად ბათუმი არის მზარდი ტურისტული დესტინაცია. ჩვენ უნდა ვიყოთ ლიდერები ამ სფეროში, იმიტომ რომ ამ ქალაქს და ამ ქვეყანას ჭირდება ძალიან ბევრი მოტივირებული ახალგაზრდა, რომელმაც იცის პროფესია, თავის პროფესიას, რაც ისინი მუშაობენ. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ მხარი დაუჭიროთ ამას. Public responsibility, let's say, the responsibility of public sector to somehow work on it. But now from your answer, it becomes clear that it is a responsibility of private sector. Yes, of course, also. I would say it is a mix, right? Teams, we need to work together as teams. That is like us as a private sector, because we have an interest of having professional people working for our hotels, team members who are happy, who could fulfill the expectations of the tourists who are coming. That again is the interest of the public sector, like government, tourist associations, because they want more tourists coming to the country. So it's their responsibility as well. And last but not least, I really ask the people, the parents and the schools and the young kids to show an interest to support this as well.
because it's not only to learn a job, it's something where you're really going to be integrated in a social life, you have a work environment, you have lots of benefits from that as well. And the last question, what about the employment for young people? Because this chance is actually not only for young people, right? Well, everybody. For everybody. Every age. So how does it work? They come, they learn, like all their practice skills are actually learned in the enterprise, right? Yes. Training enterprise. And what happens afterwards? Do they find easier jobs or do they stay with you? What is happening? Yeah, of course, both. I mean, first of all, we train them to become professionals in the colleges on a theoretical basis, on a practical basis in our hotels. We have one lady who is actually a mother, I think, of 1 or 2 children, who's a little bit older, who had the interest of doing the vocational training, and she's going through department by department, front office, housekeeping, room service, food and beverage, and so on. So she learns the skills. And we would be very delighted to take her over because she's doing an excellent job. However, if she doesn't want to continue working with us at Hilton and she has other plans, it is very beneficial for her to do whatever she wants in the future. And this is a role model for everybody who really wants to go for vocational training. Thank you very much. Thank you. ვიტყოდი რომ ეს არის უფრო ორივე, იმიტომ რომ კოლეჯებს ისინი იძენენ თეორიულ ცოდნას და სასტუმროებში ისინი იძენენ პრაქტიკულ გამოცდილებას და ეს არის შესანიშნავი მიქსი, ვიტყოდი ჩვენ სასტუმროში ყავს დასაქმებული ადამიანი, 2 შვილის დედა, რომელიც იძენს ჩართული ამ პროგრამაში და ბენეფიტებს, ანუ სარგებელს იღებს ამ პროგრამისგან, როგორც ის, ასევე ჩვენ. ის თუ თქვათ მოინდომებს ჩვენთან ჰილტონ ბათუმში დასაქმებას, ჩვენ რა თქმა უნდა მას დავიტოვებთ და მივცემთ განვითარების შესაძლებლობას. მაგრამ თუ მოინდომებს ასევე თავისი ბიზნესი წამოიწყოს და თავისი საქმე დაიწყოს, ასევე ჩვენ კმაყოფილი ვიქნებით, რადგან მას ექნება განვითარების საშუალება მომავალში სხვაგან. My name is Daniel Haas. I'm the head of the Development Cooperation section at the German Embassy. ჩემი სახელია დენიელ Haas. მე ვარ გერმანიის საელჩოში განვითარების სამსახურის უფროსი. Thank you very much for this. And the first question, how would you characterize or assess the whole process from 2017, the start of the dual vocational education, for example, in tourism sector, because we are having the ceremony of awarding them with qualification. Yeah, indeed, we are looking here on a very dynamic process. Within just a few years' time, we managed in Georgia in general, not just in the hospitality sector, to come up with a completely new approach to vocational training, a dual approach where the private sector, the companies are directly engaged, and the training takes actually place in the companies for the lion's share of the time and in the colleges for a smaller share of the time. So this has been starting in the hospitality sector just in 2017, and today, at the beginning of 2020, we are here to hand over the first certificates to our graduates, the first 21st cooks trained in a dual setup with the business with very, very positive results. 17 წლიდან ძალიან დიდი საქმე გავაკეთეთ, იმიტომ რომ არა მხოლოდ ტურიზმის სექტორში, არამედ მთელ საქართველოში ჩვენ წამოვიწყეთ სრულად ახალი პროგრამა, პროფესიული დუალური განათლების პროგრამა, და ჩართულია სასტუმროები და არა მხოლოდ სასტუმროები და ჩვენ უკვე მოვახერხეთ, რომ 2020 წლის დასაწყისში ყავს 21 კულინარი, 26 კულინარი, რომლებიც უკვე დღეს დიპლომებს და სერტიფიკატებს მიიღებენ ამ პროფესიული დუალური განათლების დამთავრების ატესტაციამდე აღსანიშნავად. So, Mr. Daniel, could you explain a bit about the main principle? What are the pillars that actually then the dual education is built upon? Like the private sector, the involvement of government, what is it? Can you explain a bit more? Because mainly people don't understand what it is about. Traditional vocational training takes place in colleges, and colleges tend to be very theoretical. They try to create work-based situations, but there's a limit to how far this comes close to reality. And in companies, in the private sector,
these are the working realities for craftsmen, for skilled people. They know what they need. So the strongest way of making vocational training relevant and have the best success in actually creating an output of graduates which enter the labor market is a dual approach, which is practiced in some countries, like Germany is one of those countries. Georgia is trying to perform now with a similar approach, and this is the main pillar. Engage the private sector, bring in the companies, and take the training place for a big part in the company setup. მე ვიტყოდი რომ თავი საყრდენი არის ამ შემთხვევაში კერძო სექტორი, იმიტომ რომ კოლეჯები ცდილობენ თქვათ ამ თეორიული განათლების მიწოდებას სტუდენტებისთვის, მაგრამ ისინი ცდილობენ შექმნან პროფესიული ან სამსახურის დამსგავსებული გარემო კოლეჯში, მაგრამ ის ლიმიტირებულია, ამიტომ ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ კომპანიები ჩაერთვან, კერძო კომპანიები ამ აღნიშნულ პროგრამაში, იმიტომ რომ კომპანიებმა უკეთ იციან და უკეთ ახერხებენ ამ სამუშაო გარემოს რეალობის შეთავაზებას სტუდენტებისთვის. ამიტომ ეს მიქსი მე ვფიქრობ ძალიან ეფექტურია. ეს დაიწყო გერმანიაში, საქართველოს ცდილობს დღესდღეობით, რომ თქვათ კარგად გაართვას თავი ამას და ზოგადად ის არსი შეასრულოს რა არსსაც ისახავს მისნად დუალური პროფესიული განათლება. პირველ რიგში მინდა მიულოცო იმ ახალგაზრდებს, ვინც დაასრულა ეს პროგრამა და იყო დღეს დიპლომები და სერტიფიკატები. ეს ახალგაზრდები უმრავლესობა მათი უკვე დასაქმებულია, რაც ნიშნავს იმას, რომ მსგავსი პროექტები ნამდვილად ამართლებს და ამიტომაც აქვს მხარდაჭერა როგორც ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან, ისე რეგიონალური აჭარის მთავრობის მხრიდან და რაც მთავარია ჩვენ მხარს გვიჭერენ ამაში ჩვენი გერმანული მხარე მხარდაჭერები ყავს GIZ-ის და საელჩოს სახით და ბუნებრივია მათი ხანგრძლივი უკვე წლების განმავლობაში გამოცხადებული მხარდაჭერა პროფესიული განათლებისა უკვე იღებს შედეგებს, რაც მთავარია ახალგაზრდებს ეძლევა შესაძლებლობა დასაქმდნენ, მიიღონ კვალიფიციური განათლება და ამავდროულად შეიტანონ თავისი წვლილი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში, მის მდგრადობაში და მომავალში. საქართველოს ბაზარზე ძალიან რთული არის კურსდამთავრებულებისთვის დასაქმება, ვინაიდან ყველა დამსაქმებელი თხოვნობს, ასე ვთქვათ, სამუშაო გამოცდილებას და დუალური პროგრამების ყველაზე დიდი პლუსი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ სტუდენტები სწავლის დასრულებისას უკვე 2 წლიანი გამოცდილებით, ასე ვთქვათ, შედიან ბაზარზე. უпростоრად სტუდენტის სტატუსის მოპოვებისთანავე ხდებიან იმავდროულად დამსაქმებლები და ეს ძალიან აადვილებს ტრანზიციას, ასე ვთქვათ, გადასვლას განათლებიდან შრომის ბაზარზე. ის რომ ჩვენ უკვე გვაქვს წარმატებული მაგალითი დუალური განათლების, გვაქვს წარმატებული პარტნიორობა, ეს არის ასე ვთქვათ, ასევე ძალიან კარგი ტრიგერი და მოტივატორი სხვა სექტორებისთვის ტურიზმის მიღმაც, რომ დანერგონ სხვა კერძო კომპანიებისთვის, რომ გახდნენ პროფესიული განათლების პარტნიორები და რეალურად ნდობა კერძო სექტორსა და განათლების სექტორს შორის გაძლიერდეს და მხოლოდ ასეთ შემთხვევაში, რადგან მხოლოდ ასეთ შემთხვევაში არის შესაძლებელი, რომ მივიღოთ ხარისხიანი განათლება. პროფესიული განათლება ვერ იქნება მხოლოდ სახელმწიფოს დავალება, სახელმწიფოს ფუნქცია. ყველა წარმატებულ ქვეყანაში კერძო სექტორი და სახელმწიფო ერთად ქმნიან ხარისხს პროფესიულ განათლებაში და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ დღეს უკვე სწორედ ამ შედეგებს ვიმკით, ასე ვთქვათ, და ამ შედეგების დემონსტრირებას ვახდენთ და იმედი გვაქვს, რომ მომავალში კურსდამთავრებულთა რაოდენობაც გაიზრდება და რაც მთავარია იმ კომპანიების რაოდენობა, რომლებსაც სურვილი ექნებათ, რომ ჩაერთონ პროფესიული განათლების მიწოდებაში. მადლობა ძალიან დიდი ყველას, ვინც ამ საკითხში იღებდა მონაწილეობას, რომ ხალხს მიიღო განათლება, ჩვენ განვითარებული ყავით და იმედია კიდევ ბევრი ახალგაზრდა ჩაერთვება ამ პროგრამაში, იღებს მის რასაც დაეუფლება მის პროფესიას, ასე ვთქვათ. დღეს ძალიან კვალიფიკებული დავრჩი, ცოტა ვინერვიულე, მაინც პირველი გამოსვლა იყო ეს ამდენი ხალხის წინაშე, ცოტა კარგად ვინერვიულე. მეტი არაფრის არ შემიძლია. ჩემ მომავალს ხედავ ერთადერთი ისევ და ისევ მარტო კულინარიაში. მედია განვითარდები უფრო მეტ რამე შევისწავლი. დღევანდელი დღიდან გამომდინარე, ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემ ცხოვრებაში. ძალიან დიდი ემოციები თუ არ ამ წუთას დაგვირთული. მე დღეს
წარმოვადგენდი დუალური პროგრამის პირველ დამთავრებულს, ავიღე დიპლომი. დღის შემდეგ ვაგრძელებ და ჩემთვის ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი იქნება სხვა სტუდენტებსაც მოვუწოდო, სადღაც ბედი და ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი სამომავლოდ გამოიყენონ. მე თვითონ ვკითხულობ კოლეჯში მერვიში ლექციებს და მაქსიმალურად ვეცდები ჩემი მოწოდება იყოს ყოველთვის სტუდენტების მიმართ ის, რომ ასე ვთქვათ, აირჩიონ თავიანთი პროფესია. ნამდვილად ძალიან კარგი იქნება მათთვის ესეც ამომავლოდ და ყოველს მისცემს შანსი მისა აკეთონ ის საქმე, რაც უნდათ. გამარჯობა, მე ვარ მარიანა ფარტენაძე, მე გახლავართ დუალური პროგრამის კურსდამთავრებული. დღეს მე გადმომეცა დიპლომი და ასევე სერტიფიკატი და ძალიან აღფრთოვანებული ვარ ამ დღით.